შემიძლია ამ ადამიანზე ვილაპარაკო როგორც მინისტრზე, ინფრასტრუქტურის და რეგიონალურ განვითარების მინისტრზე. ამ ერთი წლის განმავლობაში ამ ადამიანმა 6 თვეში საერთოდ ვერაფერი ვერ გააკეთა. საერთოდ ყველა პროექტი გააჩერა, იმიტომ რომ ვერ გაერკვა საერთოდ რისი მინისტრი იყო. ასე რომ თავისი ინფრასტრუქტურის მინისტრობის ერთ წლის მანძილზე ამ ადამიანმა ორი ინფრასტრუქტურული პროექტი წაართვა თბილისს. სამართლებრივად რომც არ იყოს დარღვევა, ბუნებრივია ყოველას გვესმის რომ დღეიდან რაც არ უნდა გააკეთოს ნარმანიამ როგორც მინისტრმა, ეს განხილული იქნება ავტომატურად მისი როგორც მერობის კანდიდატის კონტექსტში და მის მიერ დღეიდან გაკეთებული ნებისმიერი პროექტი არჩევნების დროს განხილული და მოყვანილი იქნება როგორც არგუმენტი მის სასარგებლოდ როგორც მერობის კანდიდატის. ამიტომ კანდიდატის დასახელება გვერდზეც რო გადავდოთ საერთოდ იურიდიული მხარე, რა თქმა უნდა კანდიდატის დასახელება, რომელიც მინისტრია, რომელიც მუშაობს და რომელსაც ევალება რომ რაღაც გააკეთოს, გარკვეულ უთანამდებობას უკვე ქმნის. მიმაჩნია რომ როცა იმ კრიტერიუმებზეა საუბარი თუ როგორი უნდა იყოს ქალაქის მერი, ანუ საუბარია ნაკლებად პოლიტიზირებული, კარგი მეურნე, გამოცდილების მქონე, ინფრასტრუქტურის კარგი მცოდნე, ალბათ თქვენს დამეთანხმებით რომ ამ კრიტერიუმებს ყველაფერს დავით ნარმანია საკმაოდ მაღალი ხარისხით აკმაყოფილებს. ამ დღეების განმავლობაში მე ვერ მოვისმინე ვერცერთი ანგარიშგასაწევი და სერიოზული არგუმენტი დავით ნარმანიას წინააღმდეგ. ეს ფაქტი მეტყველებს ორ რამეზე, ის რომ ასეთი არგუმენტი დავით ნარმანიას წინააღმდეგ უბრალოდ არ არსებობს, ერთი და მეორე რომ კოალიცია ქართული ოცნება აბსოლუტურად სწორი მიმართულებით, სწორი გზით მსჯელობს თბილისის მერობის კანდიდატურასთან დაკავშირებით. პროექტებთან და პროგრამებთან დაკავშირებით ინტერესთა კონფლიქტი არ გვაქვს, იმიტომ რომ თბილისში ჩვენი სამინისტრო არ ახორციელებს პროექტებს და პროგრამებს ჯერჯერობით და ჩვენი ყველა პროექტი და პროგრამა საქართველოს რეგიონებში ხორციელდება, ხოლო მას მერე რაც არჩევნების თარიღი დაინიშნება, მას მერე რაც ჩემი ასე ვთქვათ კანდიდატად რეგისტრაცია მოხდება, ესეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა მოვიხსნი უფლებამოსილებას.